Facebook-მა ქსელიდან ირანთან და რუსეთთან დაკავშირებული ასობით გვერდი და ჯგუფი წაშალა. კომპანიის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ საქმე იმ რესურსებს ეხება, რომლებიც ინფორმაციის გავრცელების კოორდინაციისთვის გამოიყენებოდა. გვერდების ნაწილი ირანის სახელმწიფო მედიასთან უშუალოდ იყო დაკავშირებული. გვერდების ნაწილი კი შეერთებული შტატების ხელისუფლების მიერ რუსული სამხედრო დაზვერვის სასარგებლოდ მუშაობაშია ეჭვიტანილი. Аналогиური წმენდა ჩაატარა Twitter-მაც, საიდანაც 300-მდე ანგარიში გაქრა. ქსელის ადმინისტრაციის განცხადებაში ნათქვამია, რომ გაუქმების მიზეზი ამ გვერდების სხვადასხვა მანიპულაციებისთვის გამოყენება გახდა. Twitter-ში აღნიშნავენ, რომ ამ გვერდების დიდი ნაწილი ირანთან იყო დაკავშირებული. Гушинки Microsoft-მა გამოაცხადა, რომ ასობით ყალბი საიტი აღმოაჩინა, რომლებიც ამერიკული ინტერნეტ რესურსების გასატეხად გამოიყენებოდა, მათ შორის შეერთებული შტატების სახელმწიფო სტრუქტურების კუთვნილი რესურსების გასატეხადაც. Microsoft-ში ამ საიტების შექმნასა და მართვაში რუსი ჰაკერები დაადანაშაულეს.